ჰოლდინგი ჰერეთი წარმოგიდგენთ ახალ ამბებს ნინა ჩიხრაძესთან ერთად. ჩვენ ვხედით რეკლამას და არა ახალ ამბებს. ერთი მოკლული და ერთი დაჭრილი სტამბულში საქართველოს მოქალაქეები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. მეტი დეტალი პირდაპირ ეთერში გვერდება ახლა რადიო თბილისის კორესპონდენტი თეა შონია. მოგესალმებით თეა, გისმენთ. ნინა, მოგესალმები, მოგესალმები რადიო თბილისის მსმენელებს. რადიო თბილისმა თბილისში შეეცადა გაერკვია უკვე ეს მკვლელობის დეტალები, რომელიც დაწრიალდა სტამბოლის გარეუბანში 19 იანვარს, მოკლული 32 წლის ჩოხატაურის მკვიდრი გიორგი სიხარულიძე უკვე დაასაფლავეს გუშინ ჩოხატაურში. ამის შესახებ მისმა დამ განაცხადა, რომელსაც რადიო თბილისი უკვე სოჭში ესაუბრა. მისი და სოჭში ცხოვრობდა, სწორედ რადიო თბილისი მას სოჭში დაუკავშირდა გუშინ მკვლელობის დეტალები. როგორც რადიო თბილისისთვის გახდა ცნობილი, ნინა, ექსი ქართველი ცხოვრობდა რამდენიმე წლის განმავლობაში სტამბოლის ერთ-ერთ გარეუბანში და იქ ცხოვრობდა 32 წლის გიორგი სიხარულიძე და სწორედ მკვლელობა მოხდა შუაღამისას. მათთან სტუმრად მივიდა ზუგდიდელი, 45 წლის ზვიად ბულია, რომელსაც ჰქონდა, ესე იგი, ეგრეთ წოდებული შუღლი. იქვე მცხოვრებ ერთ-ერთ ბინადართან, ხვიჩა წიფურიასთან, და სწორედ მასთან მოხდა კონფლიქტი. ამ დროს ხვიჩა წიფურიას გამოესაჩვა სწორედ ეს 32 წელის გიორგი სიხარულიძე და მან ზუგდიდელმა ზვიად ბულიამ დაჭრა, როგორც ხვიჩა წიფურია მენჯ ბარძაყის არეში. რადიო თბილისის ინფორმაციით ასევე ადგილზე დაჭრა მან თირკმლის მიდამოებში, ზურგზე დაარტყა დანა ამ 32 წლის გიორგი სიხარულიძეს. როგორც დანაცია ლემონჯავა რადიო თბილისთან საუბარში ამბობს, მათ ვინც იყვნენ ბინაში ამ ქართველებმა არ გამოიძახეს სასწრაფო დახმარება. როგორც მან ჩვენთან ინტერვიუში აღნიშნა, 6 საათის განმავლობაში მისი ძმა დაიცალა სისხლისგან, ხოლო თავად მკვლელი, რომელმაც მოკლა მისი ძმა, ეს არის საუბარი ზუგდიდელ ზვიად ბულიაზე, ის ცდილობდა გაქცევას და საქართველოს საზღვრები რომ გადაელახა, თუმცა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი და მისი ახლობლებიც აქ სოფელში, სოფელ ოდიში ადასტურებენ, იქ უკვე თურქმა სამართალ დამცავებმა ხელკვაზე აიყვანეს და იგი არის დაპატიმრებული. ნაცია ლემონჯავა, როგორც ამბობს, დაუკავშირდნენ მათ ნათესავს ვინმე ირაკლის თურქეთში და სწორედ იგი აპირებს მიყვეს ამ საქმეს ბოლომდე და ასევე დაისაჯოს ის ქართველებიც, რომლებიც იმყოფებოდნენ ბინაში და რომლებიც ვერ მოახერხეს გადაერჩინათ მისი ძმის სიცოცხლე, რომელიც 6 საათის განმავლობაში სიცხესგან იცლებოდა. ესეთი ინფორმაცია მიეწოდა რადიო თბილისს. რაც შეეხება მენჯ ბარძახში დაჭრას, ხვიჩა წიფურიას, მისი ჯანმრთელობის გამარობა ჩვენი ინფორმაციით არის დამაკმაყოფილებელი, იგი უკვე არის გამოჭერილი და როგორც გარდაცვლილი გიორგი სიხარულიძის და რადიო თბილისთან საუბარში ნათე ლემონჯავა ამბობს, იგი არ გამოდის ოჯახთან კონტაქტზე, რომ რაიმე დეტალები თქვას. ფაქტიურად ჩემი ძმა მოკლეს ქართველებმა, მე შიში მქონდა, ამბობს ნათია ლემონჯავა, რომ ჩემი ძმა იმყოფებოდა 6 წლის განმავლობაში თურქეთში და მას უფრო კონფლიქტი მოუძოდა თურქებთან, როგორ ვიფიქრებდი იმას, რომ ქართველები გასწირავდნენ ჩემ ძმას. აი ეს კომენტარს აკეთებს ნათია ლემონჯავა. როგორც აღნიშნენ, გიორგი სიხარულიძე უკვე დაასაფლავეს მშობლიურ სოფელში ნაბეღლავში, მისი დედა თბილისში ქირით ცხოვრობს. და ეს ინფორმაცია, რომელიც ნინა ამ დროისთვის მოიპოვა რადიო თბილისმა. ნინა, მადლობა თია, თქვენ უსმენდით რადიო თბილისის.